თავში დობოთ, გავედით ეთერიდან და გადმოვიდეთ, გადმოვინაცვლოთ სტუდიაში, გადაცემის პირველი თემა უნდა წარმოგიდგინოთ დღეს. რომელიც ყველა ჩვენს თანამომრეს და ძალიან დააინტერესებს. კი ბატონო, საუბრობთ ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის თაობაზე. ახალი დილის სტუმარია საქართველოს კომუნიკაციის ეროვნული კომისიის პრეს მდივანი ხატია ყურაშვილი დილამშვიდობისა და უგრეს მადლობა მობრძანებისთვის. ალბათ ყველა საინტერესებს და ბევრი კითხვებია ზოგადად მთელ საქართველოში, აი გადავდივართ, სად გადავდივართ, როგორ გადავდივართ, ჯერ ამ თემაზე ვისაუბროთ და შემდეგ იმაზე თუ რა საქმიანობა ეწევა კომუნიკაციის აგენტს. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. საქართველო გადადის ციფრულ მაუწყებლობაზე, პროცესი უკვე დაწყებულია. 1 ივლისს დაიწყო დედაქალაქის სამაუწყებლო ზონის ზონაში ანალოგური მაუწყებლობის გამორთვით, შემდეგ იყო შიდა ქართლი, შემდეგ იყო კოლხეთის დაბლობი სრულად, რომელიც იმერეთის დაბლობს, გურიას და სამეგრელოს ნაწილს აერთიანებდა. ეხა დადგა აჭარის დრო და 30 ივლისს 10 საათზე აჭარაში სრულად გაითიშება ანალოგური მაუწყებლობა. რას ნიშნავს ეს? დღეს მოქმედი მაუწყებლობის რეჟიმი თავიდან ბოლომდე იცვლება. ის მომხმარებელი, ვინც დამოკიდებულია ღია საეთერო მაუწყებლობაზე, ვინც მაუწყებლობას იღებს ეგრეთ წოდებული სახლის სახურავზე დამონტაჟებული ანტენით, ან ოთახის ანტენით, მათთვის იცვლება მაუწყებლობის მიღების რეჟიმი. იმ მომხმარებლებს, ვინც სარგებლობს ან საკაბელო მომსახურებით აქვს, ან აქვს თანამგზავრული თებში, მათ რეფორმა არ ეხება, მათ რეფორმა შეუძლია საერთოდ დაივიწყონ და ისინი მაუწყებლობას 30 ივლისის შემდეგაც მიიღებენ ჩვეულ რეჟიმში. რატო გახდა საჭირო, ახლა რომ გადავსულიყავით ციფრულ მაუწყებლობაზე? საქართველოს მოგეხსენებათ არის ITU-ს წევრი, ეს არის საერთაშორისო სატელეკომუნიკაციო გაერთიანება, რომელიც არის გაეროს ქვეორგანიზაცია და 2006 წელს ჟენევა 06 გეგმის ხელმოწერით ქვეყანამ აიღო ვალდებულება, რომ გადავიდოდა ციფრულ მაუწყებლობაზე და ამისთვის ბოლო მაქსიმალური ვადა იყო განსაზღვრული 2015 წელი. აი სწორედ აქედან გამომდინარე შემუშავდა მთავრობის დადგენილება ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის სტრატეგია და ასევე ანალოგური მაუწყებლობის გათიშვის გრაფიკი. რატო არის ახლა ეს ზოგადად მნიშვნელოვანი? ჯერ ეს ერთი არის საერთაშორისო ვალდებულება, რომელიც ქვეყანამ უნდა შეასრულოს და მეორე ის არის, რომ ტექნოლოგიურმა განვითარებმა მოგცა შესაძლებლობა, რომ უფრო ეფექტურად გამოვიყენოთ სიხშირული სპექტრი. თუ მაგალითად აჭარის ტელევიზიის გასავრცელებლად საჭირო იყო ერთი რადიო არხი, ამ ტექნოლოგიურმა განვითარებამ შესაძლებლობა მოგცა, რომ ამ ერთ რადიო არხზე გავრცელდეს 15 სტანდარტული გარჩევადობის არხი. ეს უზრუნველყოფს ქვეყანაში მედია პლურალიზმს. მოგეხსენებათ, მუდმივად იყო იმაზე საუბარი, რომ არ იმსურველი, რომ ახალი ტელეკომ კომპანიების გაჩენის, თუმცა სიხშირული სპექტრი არ არსებობდა ფიზიკურად და ჩვენ მოკლებული ვიყავით შესაძლებლობას, რომ მიგვეცა ასე და არჩევანი გქონოდა მაყურებელს. ხო, რა თქმა უნდა, ეს უზრუნველყოფს ქვეყანაში მედია პლურალიზმს, როგორც აღნიშნე, უკვე კერძო მულტიპლექსში ჩართულია 20 არხი და თუ მაგალითად ძირითადად რეგიონებში პრობლემა იყო და მხოლოდ რამდენიმე არხი იყო ხელმისაწვდომი მოსახლეობისთვის, დღეს მაგალითად უბრალოდ 30 ივლისის შემდეგ აჭარაში დაახლოებით 23-24 არხი გავრცელდება ღია ეთერით მომხმარებლისთვის აბსოლუტურად უფასოდ. აბსოლუტურად უფასოდ. ალბათ საინტერესოა სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის, თუ არის თქვა ვისაც არ აქვს საშუალება მისმა თავისით გამოცვალოს ეს ტექნიკა რაც სახში. მე ვახსენე უკვე მთავრობის დადგენილება, ამ დადგენილებამ გაითვალისწინა 70,000 და ნაკლები სარეიტინგო ქულის მქონე ოჯახებისთვის სუბსიდირება. ესეთი საქართველოში 211,000 ოჯახი არის დაახლოებით და მათთვის მთავრობამ შეისყიდა ეს სეთობოქსები. ეს სეთობოქსები არის გადანაწილებული რეგიონების მიხედვით ადგილობრივ საქართველოს ფოსტის ოფისებში და ასეთი სტატუსის მქონე პირები პირადობის მოწმობის, ასე ვთქვათ, ჩვენებით მიიღებენ თავის კუთვნილ სეთობოქს საქართველოს ფოსტის ოფისებში, როგორც აღნიშნე. რაც შეეხება ისეთ პირებს, ვინც არ წარმოადგენს ამ სტატუსის
ნატარებელი არის. ნატარებელი არ არის და დამოკიდებულია ღია საეთერო მაუწყებლობაზე, როგორც აღნიშნე და მაუწყებლობას ოთახის ანტენით იღებს, მათ საყოფაცხოვრებო ტექნიკის მაღაზიებში შეუძლიათ შეისყიდონ ამ სეთ-ტოპ ბოქსების ფასი მერყეობს 55 ლარიდან 95 ლარამდე, თუმცა შემთხვევითი შერჩევის პრინციპით ყველა მათგანი დატესტილი არის და აბსოლუტურად ყველა მათგანი იძლევა შესაძლებლობას, რომ უპრობლემოდ მივიღოთ მაუწყებლობა. მნიშვნელოვანია ითქვას მომხმარებლისთვის, რომ ფასი არ განსაზღვრავს არხების მიღების, ასე ვთქვათ, რაოდენობას, ხო, ყველა set-top box-ი იღებს ყველა იმ არხს, რომელიც ღია ეთერით ვრცელდება. აქ ტექნიკურად მხოლოდ ის დეტალი არის, რომ შეყოვნება მაგალითად 1 წამით მეტი აქვს ზოგიერთი ბრენდის არხიდან არხზე გადართვის დროს შეყოვნებას აქვს ადგილი, ოღონდ ეს წამის მიასედები არის და ამიტომ ალბათ ხარისხიც განსხვავებულია. ხარისხი ხო, აი ზუსტად მაგაში არის სხვაობა, რომ ზოგიერთი set-top box-ი უფრო სწრაფად რთავს არხიდან არხზე, ნაწილი არა. და არის კიდე განსხვავება ზოგ set-top box მოყვება კაბელები, რომელიც გჭირდება მისაერთებლად, ზოგს არა. ეხა მექანიზმი თვითონ ამ შეერთების მათთვის, ვისაც ჭირდება, მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ აუცილებლად გჭირდება სახლის სახურავზე დამონტაჟებული დეციმეტრულ მეტრული ანტენა, ან დეციმეტრული, ან დეციმეტრულ მეტრული ანტენა. იმ ანუ ქალაქის განლაგებიდან გამომდინარე და სოფლის განლაგებიდან გამომდინარე, თუ არის გადამცემის, ანუ ანძის ხილვადობა, შესაძლებელია ოთახის ანტენითაც მივიღოთ მაუწყებლობა, თუმცა უმჯობესია და ქსელი დაპროექტებულია სახლის სახურავზე დამონტაჟებული ანტენით, ამიტომ ეს ანტენა ტელევიზორის ნაცვლად შეუერთება set-top box და უკვე set-top box მიუერთებთ ტელევიზორს, გავუშვებთ ავტომატური ძებნის რეჟიმზე და გვექნება გაცილებით უფრო მეტი არხი, გაცილებით უკეთესი ხარისხით, როგორც აუდიო, ისე ვიზუალური თვალსაზრისით. საინტერესო ტელევიზორის გამოცვლაზე იყო ძალიან დიდი აჟიოტაჟი ატეხილი, რომ აი თქვა, თუ უნდა გამოცვალოს ტელევიზორი მოხმარებელს. ხო, ხო, კერძო ბიზნესი, როგორც ყოველთვის სარგებლობს ყველანაირი სიახლით და გვახსოვს რამდენიმე კამპანია, რომ შეცვალე რაღაცაებიო. ესე იგი, აბსოლუტურად ყველა ტელევიზორი, რომელსაც ეგრეთ წოდებული ტულპანის კაბელი, ყველამ ვიცით, სამფერა კაბელი შესაერთებელი აქვს, უფრო არ არის გამოსაცვლელი, უპრობლემოდ მიიღებს, უბრალოდ თუ არ გვაქვს სუპერ თანამედროვე, ულტრა თანამედროვე ტელევიზორი, რომელსაც აქვს DVB-T2-ის მხარდაჭერა, მაშინ აუცილებლად დაგვჭირდება set-top box-ი და ძველი ტელევიზორი, მუცლიანი, ზურგიანი ტელევიზორები უპრობლემოდ მიიღებენ გაცილებით. როგორი ტელევიზორი გექნებათ? ანუ კიდევ ერთხელ განუმარტოთ მოსახლეობას, რომ ესე იგი ტელევიზორი ის გამოცვლა საჭირო არ არის და ვალს ნუ დაიძებთ და განვადებით და ასე შემდეგ, თუ არ გაქვთ საშუალება. სრული დაფარვა, ასე ვთქვათ, როდის იქნება შესაძლებელი? საქართველოს ტერიტორია დაფარულია, უკვე ქსელი აგებულია და 17 მარტის შემდეგ მიმდინარეობს ქვეყანაში პარალელური მაუწყებლობა. ანუ მომხმარებელს შეუძლია დღესვე გადავიდეს ციფრულ მაუწყებლობაზე, თუ მან მიიღო თავისი კუთვნილი set-top box-ი, წარმოადგენს სოციალურად დაუწოს, უკვე შეუძლია მიაერთოს და მიიღოს ეს გაუმჯობესებული მაუწყებლობა. ასევე თადარიგი დაიჭიროს, იმიტომ რომ რეგიონებმა გვაჩვენა და ყველგან ერთნაირი სიტუაცია იყო, რომ ბოლო დღეს გამორთვის დღეს დაელოდა მომხმარებელი და მე რე იყო რიგები საყოფაცხოვრებო ტექნიკის მაღაზიაში, ამიტომ ნუ დაელოდებით დღესვე, შეგიძლიათ შეისყიდოთ, გადახვიდეთ ციფრულ მაუწყებლობაზე. ეს ანალოგური მაუწყებლობის ეტაპობრივი გათიშვა დასრულდება სრულად საქართველოში 25 აგვისტოს. მანამდე ეკონომიკის სამინისტრო, ციფრული მაუწყებლობის სააგენტო და საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია ანალოგური მაუწყებლობის გათიშვის შესაბამის რეგიონში დავდივართ, მაგალითად ხვალბათუმში იმართება ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრა, დაპატიჟებული არის როგორც მაღალმთიანი აჭარის მოსახლეობა და ზეგ უკვე 28 ივლისს იმართება ქობულეთში და იქაური ადგილობრივ მოსახლეობას უშუალოდ ჩვენებით, ასე ვთქვათ, ტექნიკურად ყველა დეტალის ახსნით. სად იქნება შეხვედრები, რომ ვთქვა? ეს შეხვედრები იქნება ბათუმში მერიის შენობაში, ლადო ასათიანის 25 და ქობულეთში იქნება აღმაშენებლის 114 ნომერში. სამწუხაროდ არ ვიცი რა შენობა არის, თუმცა დიდი ის შენობები შეირჩა, სადაც არის შესაძლებლობა, რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოვიდეს და შეძლოს დასწრება ამ შეხვედრას. მისი მადლობა. კიდევ ერთხელ უნდა თქვათ, ხო, მაყურებელს უნდა უთხრათ ის, რომ ვისაც გაქვთ სახში კაბელური და ესე თებში, თუ რა ქვია, ხო? თანამგზავრული თებში, მათ არ ჭირდებათ, არ ეხებათ ეს
გაცვლება ეხებათ მათ, ვისაც ჩვეულები. ერთხელ დავამატებ თუ შეიძლება ცხელი ხაზის ნომერი არის 1480 დარეკეთ 24 საათი კვირაში 7 დღე მუშაობს და აგიხსნიან ყველა რაც მე ვერ მოვახერხე ამ მაგრამ უნდა გიხსნით ეს კარგად. ვინემ ჩვენ გავიგეთ ყველაფერი მე და ჩვენ მოაკურებელმა დაიწყოთ 1480 ზე დარეკვის შემთხვევაში მიიღებთ კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას თუ ვინმე გაინტერესებთ. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მივიმართეთ ყველაფერი ესე დეტალურად და ბესო ბაზუმის დელფინარიუმში არის მატება ზღვის ლომებმა, ესე ზღვის ლომები ახალშობილი ზღვის ლომები არიან დელფინარიუმში და ამასთან დაკავშირებით სიუჟეტი გააკეთეთ.